საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 4-ით გაიზარდა და 953 გახდა. ახალი შემთხვევებიდან 2 სატვირთო ავტომობილის მძღოლია, 2 კი სხვა ქვეყნიდან შემოსული მოქალაქე. მათგან ერთი თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში შეიყვანეს. ის საქართველოში აზერბაიჯანიდან შემოვიდა და ვირუსი საკარანტინო სივრცეში დაუდასტურდა. 4-ივე პაციენტის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. ბოლო 24 საათში კორონავირუსი კიდევ 4 ადამიანმა დაამარცხა, რითიც გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 821 გახდა. კარანტინის რეჟიმში 3080 ადამიანი იმყოფება სტაციონარში, დაკვირვების ქვეშ კი 242 პირი რჩება. ქვეყანაში COVID-19-ით სულ 15 ადამიანი გარდაიცვალა. 4 ახალი შემთხვევა, ყველა არის შემოტანილი შემთხვევა, არც ერთი არ არის შიდა გადაცემით გავრცელებული. 2 გახლავთ სატვირთო ავტომანქანის მძღოლი, ხოლო 2 გახლავთ ჩვეულებრივად მოქალაქეები შემოსული სხვა ქვეყნებიდან. ჩვენ ცენტრში კვლავ 23 დადასტურებული შემთხვევა, იმიტომ რომ დაგვემატა 1 ახალი დადასტურებული და 1-ით გამოჯამრთელდა და კვლავ დარჩა 23 დადასტურებული შემთხვევა. ახალი შემოსული პაციენტი დადასტურებული არის აი ეს ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც შემოვიდა, საქართველოს მოქალაქე, რომელმაც გადმოკვეთა საზღვარი და დაუდასტურდა საკარანტინო სივრცეში ეს დიაგნოზი.